να πέτνει ένα δίσκορμι. Σας αμαρτωλώ! Καραδίταρη σας αμαρτωλώ! Σαν κοιτάω να πέτνει ένα წარმოუდგენელი რომ ვისაუბროთ ცენზურას კარგი მოვლენაა ზოგადად რა თქმა უნდა ცენზურა არსებობდა არსებობდა საბჭოთა იდეოლოგია და ამიტომ არსებობდა ცენზურა ერთადერთი რაც შეიძლება მას დადებითად ჩავოთ თვალთ რა თქმა უნდა ბჭყალებში ესე რომ შემოქმედიოდესაც წინააღმდეგობას აწყდება ზოგადად ეს წინააღმდეგობა მისთვის აუცილებლად ასაძლებია ის ცდილობს რომ თავისი მხატვრული ხერხები თავისი მხატვრული აზროვნებით მან დაძლიოს ეს წინააღმდეგობა ეს წინააღმდეგობა ამ შემთხვევაში ყო საბჭოთა იდეოლოგია ბევრი ქართველი შემოქმედისათვის და არამარტო ქართველისთვის. გოტლი, როგორი ბავშვობა ჰქონდა? ბავშვობა მე? ო, ო, შე! ჩუმა! ტრაგიკული! დარწმუნებული ვარ ტრაგიკული. მაშინაც მათთვის არ იყო სახელმწიფო წყობა. თავად წინააღმდეგობა სახელმწიფო წყობაში კონფორმისტი ადამიანების ცხოვრება იყო, ანუ ადამიანი როგორ იქცევა ამ დროს, მთავარი თემა და ტოტალიტარულ რეჟიმში როგორ ეგუება ან არ ეგუება. აი ეს აღელვოდათ ამ რეჟისორებს და ამიტომ დამდნენ სპექტაკლებს, თორე ის კი არა, რომ ძირს საბჭოთა კავშირი მარტო ამას იწახდნენ. ჩემი კაბინეტი როგორ ძგნებოთ? ნაწარმოებს, როდესაც იღებს რეჟისორი, ის იმ დღევანდელი არ არის, რა პერიოდშიც მიმდინარეობს მოქმედება, თვის რაღაცას არ ამტკიცებს, თუ მას კონფლიქტი არ აქვს გარემოსთან ან რაიმე მოვლენასთან, ისე ის არ არის მოქმედი არ არის. არ არის ძლიერი. ყოველს კონფლიქტი უნდა იყოს და აი აქ როდესაც ამ კონფლიქტის ძიებაშია შემოქმედი, იბადება ცენზურის პრობლემა. როგორც სამთავრობო დაუშვათ ცენზურის, ისე ლიტერატურული ცენზურის, კრიტიკული სათეატრო ცენზურის და ყველაზე ძლიერი არის შინაგანი ცენზური. არ უნდა გეშინოდეს შენ, შენ თუ გეშინია რამის თქმა. მაშინ ჯობია საერთოდ გაჩერდე. რა და არ თქვა. მაგრამ თუ არ უნდა გეშინოდეს, აი მაშინ იტყვი სათქმელს და მოძებნი ფორმას ისეც, რომელიც აღრეგულირებული და მხატვრულად საინტერესო. რა თქმა უნდა, იმ დროს ძალიან ინტენსიურად მიმდინარეობდა ძიებები თეატრებში და მაშინ დაიდგა მართლა ოქროს ხანა არის 80-იანი. მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ აი საბჭოთა რეჟიმი ხელს უწყობდა ამას. საბჭოთა რეჟიმი ებრძოდა. უბრალოდ მოქალაქეობრივი თვითშეგნება იყო უფრო მაღალი, როგორც ას ჩანს თეატრებში და რეჟისორები ასეთ გავდნენ. აი რაც ახლა მე გიამბეთ, როგორ შემოდიოდა სცენაზე ედვარდ მეფე. ამას ხომ უფიქრება უნდა. ამას გადაწყვეტა ხო უნდა, რომ ასეთი ზუსტი ასოციაციური ნაკადი შექმნა, ხო? აი სწორედ აი ამან ამ აგძალებმა ხომ გამოიწვია შემოქმედებითი ფანტაზიის გაღიზიანება და ახალი ფორმების ზევნა. და ეს მოხდა და ეს იყო. გადახედეთ იგივე ოთარ ჭილაძის ნაწარმოებებს გადახედეთ და ნახავთ თუ ასე რუსთაველის თეატრის სპექტაკლებს გადახედეთ, მარჯანიშვილის თეატრის სპექტაკლებს გადახედეთ. თუ ესე არისო, ესე იყო. ეხლა, როდესაც ეს მოიხსნა, რაც გინდა თქვი? ცოტა აი როგორც გინდა გააკეთე. წინააღმდეგობა, კონფლიქტი წაიშალა და ცოტა დაიბნა.
გარემო. თეატრალური გარემო ცოტა დაიბრა. მაგრამ ეს დროებითია, იცით. ეს დროებითია, რა თქმა უნდა, შეიძლება სულ ასე იყოს. გაფრინდი, გაფრინდი. პოლიტიკური თეატრი, როგორც ასეთი, ну, არ არის. რა პოლიტიკური თეატრი უნდა იყოს, ეს გაზეთები და ტელევიზია რა ამბავში ახლა. იმაზე არც არის საჭირო ახლა ეს. ჩვენ იქ პირდაპირ არის ეს ყველაფერი. 1600 არ შეიძლება პირდაპირ. მაყურებელი არ მომდა არ შეხედავში. ჩვენ უნდა მისე ისეთი რა საკვები რომელიც მას ფიქრის საშუალებას მისცემს. იქ პირდაპირ არის ახლა გაზეთებში, ტელევიზიაში მიდის. ნუ სასამართლო არავითარი სასამართლო. ასე რომ ცენზურა, ნუ ვიტყვით იმას, რომ ეს იყო კარგი ფენომენი, ეს იყო უბრალოდ ის, რომელსაც ძლევდნენ ასე თუ ისე, ასე თუ ისე რეჟისორები, თუმცა ის რეჟისორები, მაგალითად თემურ ჩხეიძე და მამა ჩემილია დავასახელო, ერთ-ერთი აი ამ იმ ფთაობის და დღევანდელ ცოტა მოქმედი რეჟისორი, რომელსაც არ ყოფილა მაინც და მაინც ცენზურა აუცილებელი იმისთვის, რომ მას გაეკეთებინა და კარგი სპექტაკლები, თუმცა მან გუშინდელნი დადგა და რაღაი გუშინდელნი დადგა მასში, როდესაც საბჭოთა ხელისუფლება შეიძლება ეს აეკრძალა, დღეს ვეღარ დგამს ის, ვერ პოულობს თავის სათქმელს ხელოვნებაში და ვერ დგას. ისე ბატონი რობერტ სტურვა, ეს დამოკიდებულია ხელოვანის აზროვნებაზე. რა არის მისთვის მთავარი სამყაროში და რა არის მისთვის მთავარი წინააღმდეგობა? ეს აბსოლუტურად აბსოლუტური ჭეშმარიტება, მაგრამ მე არავითარი მაგრამ თუ ჩვენ ჩავთვით, რომ ცხოვრება ზოგადად წინააღმდეგობებით არის ახსავსე და თუ დღევანდელი ცენი რეჟისორები ვერ ხედავენ ჩვენ ცხოვრებაში არსებულ ძალიან ბევრ წინააღმდეგობას, რომლის დაძლევას, რომელზე ლაპარაკიც, რომელზე სპექტაკლის შექმნაც არის აუცილებელი და მის ნატრიან იმ დროს, რომ რა კარგია, რომ გვიკრძალავდნენ რაღაცა, ჩვენ ამის საწინააღმდეგოს ფერთალს დავდგავდით, ეს მემეჩვენება ცოტა ცოტა არასწორ შეფასებად საკუთარი ძალის და დამოკიდებულებისა თავად შემოქმედების მიმართ. რაც შეეხება თვითონ უშუალოდ ცენზურას, მე ასეთი რამ არ შემხებია, რაც შეეხება დრამატურგიას, თქვათ, მსწრებები, თქვათ, რაღაც გარკვეულ ნაწილს საზოგადოებისა, თუმცა ძალიან მცირე ნაწილს ჩემდა მიქონია იდეოლოგიური ხასიათის, რომ თქვათ, აი ეს არ უნდა დაეწერა, ან ასე უნდა დაეწერა, ან სხვანაირად უნდა დაეწერა, კრიტიკა, რომელიც რაღაცის აკრძალვისკენა მომართული, ეს ნებისმიერი ასე ვთქვათ თანამედროვე მწერლისათვის ალბათ სრულიად მიუღებელი და სასაცილოც კია. დღეს რა კი ამის ობიექტური მიზეზები არ არსებობს, რომ მე რაღაცის დაწერის შემეშინდეს და ეს შიში იყოს იმით გამპირობებული, რომ შესაძლოა მე ფიზიკურად გამანადგურონ, როგორც ეს ვთქვათ 30-იან წლებში იყო, ვთქვათ, რაკი ამის ობიექტური სახფათი არ არსებობს, ცხადია. არანაირი არაფერი არ მაჩერებს მე, რომ ვთქვათ, რაც ამ წუთას მაღელვებს და რაც ჩემთვის მნიშვნელოვანია, იმაზე უარი ვთქვა და სხვა გზით წავიდე. სხვა რაღაცის დაწერა მინდოდეს და სხვანაირად დავწერო და ბოდიშები ვიხადო, ვთქვათ, ჩემ ტექსტებში, ან იმ რაღაცნაირად იმ მდგომარეობაში, რომელსაც ეს ტექსტი ქმნის, თქვათ, უხადო ჰიპოთეტიურ მკითხველს, რომ აიცით არის ესე მინდოდა დაწერა, მაგრამ ესე ვერ დავწერე და აი ესე შემოგაპარეთ. რას ვიყურე? მოიგეცი როგორ საკუთარ სახლში. თმაბო. თუ რასაც მინდა იმას დავწერ. და ყოველთვის ასეც ვაკეთებდი და ასეც ვიზავ. და ეს პიესა თუ სხვა პიესა იქნება, თუ კი ჩავთვალე, რომ თქვა ამის დაწერა მინდა, დავწერეს. მას ამბობ. ქალაქიშტი. ვაიმე. სასაკითხია თუ დადგავს ვიღაცა, ან არ დადგავს, ან ვიღაცა იკითხავს და შესაძლოა არ მოეწონოს მას ეს. მე უბრალოდ ვფიქრობ, რომ სწორედ იმიტომაც არის, თქვა, საინტერესო
ლიტერატურა და საერთოდ ხელოვნება, რომ ეს არის სივრცე, სადაც შესაძლოა იყო თავისუფალი ძალიან. Იმას რასაც ვერ ვახერხებთ, რეალურად შეიძლება მოვახერხოთ ლიტერატურაში, ხო? რაღაცაი კომპენსაციაა მრავალნაირი. ბრძანი მზად. აი. 99 წლის ასაკში. ერექცია თუ ეკნებოდო. კლიმაქსი, როგორც ასეთი, შენ არ შეგეხება. არსებობს ალბათ ჩემში რაღაცაი თვითცენზურა არა ამ შემთხვევაში იდეოლოგიური თვალსაზრისით, არამედ ასე ვთქვათ საგემოვნებო ესთეტური თვალსაზრისით, რომ ამ შემთხვევაში ამას ცენზურასაც ვერ დავარქვევდი. ეს არის რაღაცაი სურვილი იმისა, რომ შეძლებს დაგვარად არ მიღალატოს, ვთქვათ რეფლექსმა, ვთქვათ ინსტინქტმა იმისამ, რომ რაღაცა ესთეტიკური თვალსაზრისით არაადეკვატურად ვულგარული რამ არ გაიპაროს ჩემს ტექსტებში. საკუთარი თავს მიხედე სული? თუ შეკარეთ. ოი შენი დედა. სათეატრო ხელოვნებაში, თქვა დღეს მოქმედი ქვეყნებიდან ჩემთვის ყველაზე ცნობილი ეს გახლავთ ის ცენზურა, რომელიც მოქმედებს ირანში, ირანის თეატრები ვალდებული არიან დაიცვან ეს წესები, რომელიც რელიგიური მსოფლმხედველობიდან გამოდის. პირველ რიგში ეს გვგომარეობს იმაში, რომ ისევე როგორც ქვეყანაში მთლიანად სცენაზე მსახიობ ქალს უნდა აუცილებლად თავსაფარი ჰქონდეს და ქალისა და მამაკაცის შეხება სცენაზე არ შეიძლება. თუმცა მე ბოლოს აი ხა იანვარში მუშაობდი ირანში და მაინტერესებს დეტალები და მითხრეს, რომ თუ სცენაზე ცოლქმარია, მაშინ შეხება შესაძლებელია. ცხოვრებაში თუ არია, პერსონაჟების ცოლქმრობა არ არის საკმარისი, რომ შეეხონ, იმიტომ რომ რამდენიმე წლის წინ ცნობილი ფაქტია, ირანში ლონდონის ნაციონალური თეატრი იყო, რომეო და ჯულიეტა ჰქონდათ და მათ მოუწიათ მიზანსცენების გადაწყობა, იმიტომ რომ ირანში სპექტაკლი სანამ გამართება, განსაკუთრებით საფესტივალო პერიოდში, იქ არის ცენზორთა ჯგუფი, რომლებიც მიდიან, რომ ნახონ სპექტაკლი და ისინი საბოლოო გადაწყვეტილებას იღებენ, შეიძლება თუ არა მაყურებელმა ნახოს ეს სპექტაკლი. ამიტომ იქ არის დაწერილი, ჩამოყალიბებული წესები, ისინი არც არ იგონებენ, ანუ ესა ვთქვათ არ არის ვთქვათ ცვალებადი ფორმა. ისინი მისდევენ ამ შემთხვევაში რელიგიურ მოთხოვნებს და ეს ვთქვათ ჩემთვის ყველაზე ცნობილი ვთქვათ შეზღუდვებია, რომელიც დღეს მოქმედებს. ახლა კრიტიკული პათოსი დაუშვათ ეწმინდანის მიმართ. მე მაგალითად ამას ვერ გავაკეთებ. ვერც გავაკეთებ და არც გავაკეთებ. აი ცენზორისაც არის საჭირო. ცენზორი კი არა, შენი იდეოლოგია, შენი ფსიქოლოგია, შენი ფსიქოტიპი, შენი ადამიანური ფსიქოლოგიური პორტრეტი შენი, აი როგორი კაცი ხარ შენ? ღმერთის ხაზე ამდენად როგორ უნდა გამოხვიდე? ისე უნდა ეკნა, ესე უნდა ეკნა, შენ საქმე ვინ ახარ შენ კაცო? მე არ მომწონს. ვერც გავაკეთებ და ეხლა რო გითხრათ რომ მე გადმოვდგები და ტრიბუნიდან და ასეთი დაუშვათ ყაიდის ავტორს, ნაწარმოების ავტორს ჩხუბს დაუწებ, ამას მე არ ვიზამ, იმიტომ რომ რამდენს გინდა ელაპარაკე იმას, ეხლა კიდევ ნამდვილად არაფერი. იმ ის თვითონ უნდა მიხვდეს, რომ ისე არ შეიძლება და მორჩა. ურა დღება! თუ გადავდივარ თავარ ნაწილზე. თუ ხანძარი! დასავლური ცივილიზაცია, სადაც პრაქტიკულად ცენზურა არ არსებობს, ვთქვათ, ამერიკული საზოგადოება, რომელიც თვლის, რომ ცენზურა არ არსებობს, ისინი ვჯელობენ სხვა სახის ცენზურაზე. თქვენ იცით, ძალიან ცნობილი დრამატურგი არის ედვარდ ოლბის, მან ძალიან ვრცელი ინტერვიუ მისცა ამერიკის ტელევიზიაში და იქ პირველად ახსენა საჯარო და მან თქვა, რომ თანამედროვე დასავლური ცივილიზაცია იყენებს ცენზურის ახალ ფორმას, ეს გახლავთ ფინანსური ცენზურა, რომელიც დაკავშირებულია სახელმწიფო პოლიტიკასთან,
თუ რა უნდა დაფინანსდეს და რა არ უნდა დაფინანსდეს. როდესაც ის ქნის გარკვეულ შეზღუდოს მექანიზმებს და ამით რასაკვირველია ცენზურის ახალ ფორმასთან აგვაქვს საქმე. არის, ადამიანს რო ბედი არ წამოს, არაფერში არ წამოს. ეს ფორმა ძალიან ბევრ ქვეყანაში არის გავრცელებული, იქ სადაც გადაწყვეტილებას კულტურის სფეროში დაფინანსებაზე არღებულობენ ექსპერტები და არღებულობენ საექსპერტო საბჭოები. ქვეყნები, სადაც უგულებელყოფილი არის პროფესიული ექსპერტიზა, ანუ სადაც არ არის გამიჯნული ხელისუფლება, რომლის ვალდებულებაც არის პირობების შექმნა, ფინანსების გამოყოფა და უზრუნველყოფა და სტრუქტურა, რომლის ვალდებულებაც არის პროფესიული გადაწყვეტილებები, ანუ სადაც მუშაობენ მხოლოდ პროფესიონალები ამა თუ იმ დარგისა, რომლებმაც იციან რა უნდა დაფინანსდეს, ამ შემთხვევაში იგულისხმება ხელოვნების რა ფორმა, რა მიმართულება და რა არა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, რომელიც თქვათ დღეს არსებობს, მსჯელობენ და დასავლური ქვეყნების დიდი ნაწილი პრაქტიკულად საკანონმდებლო სტრუქტურით, სახელმწიფო მოწყობის ფორმით პირველ რიგში მიჯნავენ აი ამ ორ თქვათ შტოს, ესე ვთქვათ, გადაწყვეტილებების მიღებისა და მეორე მხრივ ისინი უზრუნველყოფენ იმას, რომ სახელმწიფო მოხელე, სახელმწიფო სტრუქტურას არანაირი მექანიზმი არ ქონდეს ჩარევისა იმ ეტაპზე, როცა დაფინანსებას ეხება. ყველაფერი შეიძლება. ყველაფერი შეიძლება, თუ ეს არის გამართლებული შემოქმედებითი და მხატვრული мотиваციით. ყველაფერი შეიძლება. არ არსებობს ქვეყანაზე არც ერთი თემა, რომელსაც არ შეიძლება შეეხოს ხელოვანი. ამ მოტივით ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ უბრალოდ რუბენსი გადასაგდებია, იმიტომ რომ ის შიშველს ხელუხატავდა ან სხვა რომელიმე რენესანსის ეპოქის მხატვარი, ან თუნდაც რელიგიურ თემებს, რომელსაც აიგო მთელი ამ პერიოდის მხატვრობა და კიდევ უფრო ადრინდელი, ასევე თუ ჩვენ ანტიკურ პერიოდს თუ გადავალხო საერთოდ. შესაბამისად, არც ის შიშველი, არც ერთი რამ სხვა ეგრეთ წოდებული საზოგადოებაში მოქცეობა ტაბუირებული თემა არ შეიძლება გახდეს ტაბუ ხელოვანისათვის. ის მაყურებელი ყოველთვის იღებს ხოთაშორის ისე როგორც საჭიროა, როგორც მხატვრულ მოვლენას, იმასთვის გამართლებულია თუ ის იმ ადგილზე, სადაც ის უნდა იყოს. ხოლო თუ იმას ადგილი არ აქვს, ისე როგორც ნებისმიერი უხამსის სიცილი არის მიუღებელი და იუმორი გაუგებარი, თუ ის არ არის იუმორი ნამდვილი სცენიდან, ასევეა შეშველის ხეულიც და ასევეა სხვა რამ თემაც, რომელსაც შეიძლება ხელოვანმა შეაჩეროს თავის ყურადღება. ჩემი მოვალეობაა, რომ დავწერო სპექტაკლი. ცუდია, სუსტია, ის ვერ ართმევს თავს, მაგრამ არანაირი პროფესიული უფლება არ მაქვს, რომ მე მოვითხოვო რაღაცის მოხსნა. ამ შემთხვევაში ეს არის ჩემი ვთქვათ, უფლებამოსილების გადამეტება. და ნებისმიერი ადამიანი, რომელიც ესეთ რაღაცას მოითხოვს, ის პირველ რიგში კანონს დაარღვევს. გოტლიბ! გოტლიბ! შენ საოცრად გულუბრყვილო კაცი ხარ, გოტლიბ. გულუბრყვილო. აგძლევები მხოლოდ და მხოლოდ ცნობიერებას ანგრევს. აგძლევს შედეგი არასოდეს არ მოუტანია. და თქვენ ცუდი ნაწარმოების აგძლევით შეიძლება უფრო პოპულარული გახადოთ. და უფრო ცუდი სამსახური გაუწიოთ საზოგადოებას განვითარებისათვის. ხანდახან საზოგადოებას ცუდი ნაწარმოები უნდა აჩვენოთ, რომ მან ნახოს ცუდი რა არის. და აგძლევით შეიძლება ტყუილი მითი შექმნათ. სუ კარგი ვის გაუგია, კაცო? ეხა სუ კარგი? არ გამოვა ეგ. საც არის კარგი, იქ არის საშუალო, იქ არის ცუდი, იქ არის აუტანელი. ეს კანონია ეგეთი. თავისუფლება არის, უნდა სხვანაირად არ შეიძლება. არის ხალხი, რომელსაც ლივერნე კალბასა მოწოს, ხო? უნდა იმის შეჭმა. არა, არის რა, მაშინ რატო გამოდის?
უნდა ახლა და თუ უნდა ნუ ეს ცხოვრება ისიც იქნება და ისიც იქნება. მოდი ხვალედან ჩვენ კარგი წესიერი საქციელი დავიწყო და არც ერთი მდარე ხარესხი სპექტაკლი არ გაუშვათ, ავგძალოთ. არ უნდა აგძალო რა. იყოს. შეიძლება იმ მდარე ხარესხის წარმოდგენაში ისეთი რამე იყოს ჩადებული. აგერ მოვიდა ნიჭიერი კაცი ჯგვიანი და იქიდან აიღო რაღაცა და განავითარა და გააკეთა. იყოს უნდა იყოს. სხვანაირად არ შეიძლება. სხვათა შორის იმ ხალხს, ვინც ქრისტე ჯვარს აცვა, მათ ჯეროდათ, რომ სწორე გააკეთეს, მაგრამ გავიდა დრო და აღმოჩნდა, რომ ისინი ცდებოდნენ. ამიტომაც არავის არ აქვს უფლება რამდენათაც პიროვნულად მას რაღაცა მოეწონება, არ მოეწონება, საკუთარი პიროვნული, თქვა, სუბიექტური გადაწყვეტილების მიხედვით ესეთი მოთხოვნა დააყენოს. თუ ყველა ფეხის ნაბიჯზე ცეცხლის წამკიდებელი გველამდება, კარგად ყოფილა ჩვენი საქმე. Бабета. Мотивс, რომ ისედაც დათრგუნულია ცხოვრება და კიდე ნუ დავთრგუნავთ ადამიანებს. აი, ამას აკეთებს დავუშვათ დღევანდელი თეატრი, ხო? რატომღაც ცდილობს, რომ იმ ურთულეს სოციალ-პოლიტიკურ ვითარებას რაღაცნაირად აუაროს გვერდი. კი, ესე შეიძლება. შეიძლება, რა თქმა უნდა, ახლა მე კრიტიკოსი ვარ და უნდა გავაანალიზო ის, რაც არის. თეატრებს ვერ დავუწყებ ჭკუის სწავლებას, ეს გააკეთეთ და ის გააკეთეთ. მაგრამ ნახეთ რა დაგვემართა ჩვენ. როდესაც წლების მანძილზე საბჭოთა რეჟიმის თაობაზე ნაკლები რამ ვუჩვენეთ, სცენიდან გაჩნდა ნოსტალგია საბჭოთა წყობის მიმართ. მაშინო პურიც ჰქონდა, შუქიც ჰქონდა და ტერიტორიების დაკარგული არ აქვს. თითქოს ლენქორანის დაბლობი, თითქოს სოჭი არ ჩამოგვართეს ჩვენ რუსებმა. მაინც შემფასებელი ორიენტირი, აი თერმომეტრი არის მაყურებელთა დარბაზი. მარჯანიშვილის თეატრში ორი კარგი სპექტაკლია. გაგუცა ჩოლოყაშვილი და პიგმალიონი მაგალითად. ნახეთ დარბაზი. განსხვავდება. რაოდენობრივად შეიძლება ორივე სპექტაკლზე დარბაზი სავსეა. მაგრამ ერთის მაყურებელი დამუხტულია. ნახეთ თქვენ როგორი ნირვანას განიცდის ადამიანები და ისინი დამუხტულები გამოდიან სპექტაკლის შემდეგ. და პიგმალიონთან იღებენ სიამოვნებას, რა თქმა უნდა. ახლა მე ვსვავ კითხვას მხოლოდ. დღევანდელ საქართველოში, როდესაც ბატონობს ეროვნული ნიჰილიზმი, როდესაც ასე მოგვეძალა საერთოდ ინტერნაციონალური იდეები და ასეთ პერიოდში, როდესაც როგორ მეტყველებენ ეკრანით წამყვანები, ლაპარაკი არიციან და გადაცემები მიყავთ. აი ამ დროს სცენაზე კიდე ეკლექტიზმით უჩვენოთ ქართული ენა, ბარბარიზებებით გავსებული. რას მოვიგებთ ამით? აი, ყველაფერი დამოკიდებულია მოცემულ პირობებს. და რა თქმა უნდა, წნეხი და სახელმწიფოს ზედამხედველობა გაჩნდა მაშინ, როდესაც გაჩნდა სახელმწიფო. სახელმწიფო გაჩნდა იმიტომ, რომ მოაწესრიგოს ადამიანთა თანაცხოვრება, ხო? და სახელმწიფო ყოველთვის მიაჩნია, რომ ის წესრიგია მნიშვნელობა, რომელსაც ის აკანონებს. და შემოქმედის მისია არის ის, რომ აი ამ დაწესებულ წესრიგში, ამ კანონებში იმოქმედოს ისე, რომ გამუდმებულად დისკომფორტი შეუქმნას სახელმწიფოს. იმიტომ რომ იმან უნდა იზრუნოს ხალხზე. დამისახელეთ სახელმწიფო, რომელიც მაქსიმალურად ზრუნავს ხალხზე.
იშვიათია ასეთი რაღაცა და ხელოვანი ინტელექტუალური ძალა ამ შემთხვევაში თეატრი უნდა იდგეს ხალხის მითუმეტეს ეროვნული თვითშეგნების სადარაჯოზე. ჩვენ მცირე რიცხოვანი ერი ვართ მთელს მსოფლიოში. 5 მილიონი არც კი ლაპარაკობს ქართულად. ჩვენ წარმოიდგინეთ ახლა ერთი წუთით რა საშიშროება ელის ქართველებს საქართველოს აი ამ ისტორიულ პირობებში. არის თუ არა მზად თითოეული ქართველი სცენის მოღვაწე იტვირთოს ძიმე ჯვარი მამულიშვილობისა. მამულიშვილები დააკლდა ქართულ თეატრზე. ნიჭი ქართველი ერი, ნიჭიერი ერია და ჩვენ ძალიან საინტერესო სახიობებს ყავს, ნიჭიერი რეჟისორებს ყველანი, მაგრამ მამულიშვილები ყავს ძალიან ცოტა. გესმით? დაიდეთ ქვეუტვინოებო, რომ ხობოთის ერია გამარჯვებული, ვინც ტრადიციას სარგულთან ფეკრობა. ერის წყლული გაჩნდეს წყულათო თქვა პოეტმა, მაგრამ საიდან უნდა მაჩნდეს ერის წყლული, როცა ახალ ხანდამერის ნაწილი გადაჩიშდით, გადაბარდით, აიგეთ